შეიძლება გვიანობამდე მუშაობდეთ პროექტზე. ყველაფერს ვაკეთებდეთ მის სრულყოფამდე მისაყვანად და ბოლოს მაინც მხოლოდ ხარვეზების მეც ვერაფერს ვამჩნევდეთ. შეიძლება მეგობარს დახმარება დასჭირდეს და საკუთარი საქმეები უყოყმანოდ გადავდოთ, მიუხედავად იმისა, რომ უკვე გადაღლილი და გამოფიტული ვართ. ან უბრალოდ ყოველდღიურ ცხოვრებას თან დახვებოდეს ჩუმი, მაგრამ მუდმივი განცდა, რომ საკმარის არ ვაკეთებთ. ზოგჯერ კი ეს განცდა უფრო ღრმაა. თითქოს პრობლემა არა ჩვენს ქმედებაში, არამედ თავად ჩვენშია. თითქოს საკმარისად კარგები არ ვართ. ევოლუციური ასტროლოგიის ენაზე ეს მდებარეობა ქალწულის არქეტიპს უკავშირდება. ეს არის განვითარების მნიშვნელოვანი და ხშირად მტკივნეული ეტაპი, სადაც ადამიანი საკუთარი სუბიექტური სამყაროს პირველად უპირისპირებს უფრო ფართო, ობიექტურ რეალობას. სწორედ აქ ხდება შეხვედრა ჩვენს წარმოდგენებსა და იმ ფაქტს შორის, რომ სამყარო მხოლოდ ჩვენი სურვილების, უნარების და ხედვების გარშემო არ არის მოწყობილი. ლომის სტადიაზე ინდივიდუალური მე თავის მაქსიმალურ სიმძლავრეს აღწევს. ადამიანი გრძნობს საკუთარ უნიკალურობას, შემოქმედებით ძალას და მიზანს. მას სურს საკუთარი თავის გამოხატვა, დანახვა, აღიარება და საკუთარი განსაკუთრებული ადგილის პოვნა სამყაროში. ფსიქოლოგიური აქცენტი მთლიანად პიროვნულ ცენტრზეა მიმართული. ვინ ვარ მე? რა არის ჩემი განსაკუთრებული ნიჭი? რის შესაქმნელად ვარ აქ? ქალწულის ეტაპზე ეს პერსპექტივა იცვლება. ადამიანი იწყებს გაცნობიერებას, რომ მარტო არ არსებობს. არსებობს სხვა ადამიანები, წესები, გარემოებები, შეზღუდვები და პასუხისმგებლობები. არსებობს ობიექტური რეალობა, რომელიც ყოველთვის არ ემორჩილება ჩვენს წარმოდგენას საკუთარ თავზე. თუ ეს გადასვლა მტკივნეული ხდება, ის შეიძლება ეგოს ერთგვარ მსხვერპლადაც განიცდებოდეს. ის, რაც ადრე განსაკუთრებულობისა და თავდაჯერებულობის წყარო იყო, ეჭვის საგანი ხდება. ადამიანი საკუთარ თავს უკვე არა მხოლოდ შესაძლებლობებით, არამედ ნაკლოვანებებითაც ხედავს. აქ იბადება ქალწულის ჩრდილოვანი მხარე. გადაჭარბებული თვითკრიტიკა, არასრულფასოვნების განცდა, მუდმივი თვითშეფასება და სრულყოფილებისკენ დამღლელი სწრაფვა. ადამიანი თითქოს უსასრულოდ ცდილობს საკუთარი თავის გამოსწორებას, რადგან შინაგანად დარწმუნებულია, რომ ჯერ კიდევ რაღაც აკლია. აქ მნიშვნელოვანი კითხვა ჩნდება. ნამდვილად ბუნებრივია ადამიანისთვის მუდმივად იმის განცდა, რომ რაღაც სჭირს, თუ ეს განცდა ნაწილობრივ ნასწავლი ფსიქოლოგიური მოდელია. ჩვენს კულტურაში ღრმად არის ფესვგადგმული წარმოდგენა, რომ ადამიანური ბუნების გარკვეული ნაწილი არასანდო, ცოდვილი ან არასრულყოფილია და ამიტომ მუდმივ კონტროლს, გამოსწორებას და დისციპლინას საჭიროებს. ამ კონტექსტში საინტერესო სიმბოლური მაგალითია ედემის ბაღის მითი. ადამი და ევა აკრძალულ ნაყოფს ჭამენ, რის შემდეგაც ცნობიერებაში ჩნდება სირცხვილი, დანაშაულის განცდა და საკუთარი ბუნებრივი მდგომარეობის უარყოფა. პასუხისმგებლობაც მაშინვე გარეთ გადადის. ადამი ევას ადანაშაულებს, ევა კი გველს. ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ამ ისტორიაში მნიშვნელოვანი თემა არა მხოლოდ წესის დარღვევა, არამედ ადამიანის ურთიერთობა საკუთარ ბუნებასთან. სურვილი, ცნობისმოყვარეობა და სხეულებრივი არსებობა თანდათან ხდება რაღაც ისეთი, რიზიც უნდა გრცხვენოდეს, ან რასაც მუდმივად უნდა ვაკონტროლებდეთ. თუ ადამიანს ჯერა, რომ ის ბუნებაში რაღაც ფუნდამენტურად მცდარია, მაშინ ტანჯვაც ადვილად შეიძლება საათნოებად იქცეს. რაც უფრო მეც ვიტანთ, მით უფრო კარგ ადამიანებად გონია თავი. რაც უფრო მეც ვთმობთ, მით უფრო ღირებულად გრძნობთ თავს. რაც უფრო მკაცრები ვართ საკუთარ თავთან, მით უფრო გონია, რომ განვითარებას ვემსახურებით. მაგრამ სწორედ აქ გადის ზღვარი ჯანსაღთვით დისციპლინასა და მაზოხისტურ თვითუარყოფას შორის. ამ მექანიზმიდან გამოსასვლელად აუცილებელია ერთმანეთისგან გაუმიჯნოთ ორი სრულიად განსხვავებული რამ, ბუნებრივი და ხელოვნური დანაშაულის განცდა. ბუნებრივი დანაშაულის გრძნობა კონკრეტულ ქმედებას უკავშირდება. თუ ადამიანს რეალურად მივაყენეთ ფიზიკური ან ემოციური ზიანი, შინაგანი დისკომფორტი შეიძლება მნიშვნელოვანი მორალური სიგნალი იყოს. ის გვიბიძგებს დავინახოთ ჩვენი ქმედების შედეგი, ავიღოთ პასუხისმგებლობა და სადაც შესაძლებელია ზიანი გამოვასწოროთ. ამ პრინციპს კარგად გამოხატავს მაჰათმა განდის ცნობილი ისტორია ინდოეთის და პაკისტანის ომის პერიოდიდან. გადმოცემის მიხედვით კაცს, რომელმაც შემთხვევით მუსლმანი ბავშვი მოკლა და მძიმე დანაშაულის განცდით იტანჯებოდა, განდი მხოლოდ სინანული კი არ შესთავაზა, არამედ კონკრეტული პასუხისმგებლობა.
ეპოვა ძალადობის შედეგად დაობლებული მუსულმანი ბავშვი. შვილად აეყვანა და მისი რწმენის შესაბამისად აღეზარდა. ამ მაგალითის არსი მარტივია. ნამდვილი დანაშაულის გრძნობა მოქმედებას ითხოვს და არა დაუსრულებელ თვითგვემას. ხელოვნური დანაშაულის გრძნობა კი განსხვავებულად მუშაობს. ის ყოველთვის კონკრეტულ ზიანს არ უკავშირდება. ხშირად იგი ჩნდება მაშინ, როდესაც საკუთარ ადამიანურ რეალობას წარმოსახვით სრულყოფილ იდეალს ვადარებთ. უფრო პროდუქტიული უნდა ვიყო. არასოდეს უნდა ვბრაზდებოდე. ყველას უნდა ვეხმარებოდე. ყოველთვის ძლიერი უნდა ვიყო. შეცდომა არ უნდა დაუშვა. რადგან ასეთი სტანდარტები პრაქტიკულად მიუღწეველია, ადამიანი მუდმივად მარცხის განცდაში ცხოვრობს. პერფექციონიზმი გარედან ხშირად მაღალი სტანდარტებისა და პასუხისმგებლობის ნიშნად ჩანს, მაგრამ შინაგანად მას შეიძლება სრულიად სხვა საფუძველი ჰქონდეს. ზოგჯერ სრულყოფილების სურვილის უკან განვითარების ჯანსაღი მოტივაცია კი არა, სირცხვილის თავიდან აცილების მცდელობა უდგას. აქედან იქმნება რთული ციკლი. რაც უფრო ნაკლებად გვჯერა საკუთარი ღირებულების, მით მეტად ვცდილობთ კომპეტენტურად და სრულყოფილად გამოვჩნდეთ. რაც მეტად ვცდილობთ სრულყოფილებას, მით მეტად ვამჩნევთ ჩვენ შეცდომებს. რაც მეტ შეცდომას ვამჩნევთ, მით უფრო ძლიერდება საწყისი რწმენა, რომ საკმარისად კარგები არ ვართ. ამგვარად პერფექციონიზმი პრობლემას კი არ აგვარებს, არამედ ხშირად სწორედ იმ შინაგან არასრულფასოვნების განცდას კვებავს, რომლისგან თავის დაღწევასაც ვცდილობთ. ასტროლოგიაში ქალწულის საპირისპირო პოლუს თევზების არქეტიპი წარმოადგენს. თუ ქალწული დეტალებს ამჩნევს, თევზები მთლიანობას ხედავს. თუ ქალწულის ჭრტილი მუდმივად საკუთარ ნაკლოვანებებზეა კონცენტრირებული, თევზები გვახსენებს, რომ ადამიანი დასრულებული პროდუქტი არ არის, ის პროცესია. ამ პერსპექტივას ფუნდამენტურ კითხვამდე მივყავართ. თუ არსებობა სრულყოფილებას გულისხმობს, მაშინ რატომ არსებობს საერთოდ ადამიანური შეზღუდვები? ამ ხედვის მიხედვით შეზღუდვა შეცდომა კი არა განვითარების აუცილებელი ნაწილია. ჩვენ ვერ ვისწავლიდით მოთმინებას თუ წინააღმდეგობა არ იარსებებდა. ვერ ვისწავლიდით თანაგრძნობას თუ ტკივილის გამოცდილება არ გვექნებოდა. ვერ განვივითარებდით უნარებს თუ თავიდანვე სრულყოფილად შეგვძლებოდა ყველაფერი. ამიტომ არასრულყოფილება შეიძლება განვიხილოთ არა როგორც ხასიათის დეფექტი, არამედ როგორც ზრდისთვის აუცილებელი სივრცე. ჭეშმარიტი თავმდაბლობაც სწორედ აქედან იბადება. თავმდაბლობა არ ნიშნავს საკუთარი თავის დაპატარავებას, არ ნიშნავს საკუთარი უნარების უარყოფას, არც იმის მუდმივ გამეორებას, რომ სხვებზე უარესები ვართ. თავმდაბლობა ნიშნავს რეალისტურ მიღებას იმისა, თუ ვინ ვართ მოცემულ მომენტში, ჩვენი შესაძლებლობებით, შეზღუდვებით, ცოდნით, უცოდინრობით, ძალით და სისუსტით. ეს არის მდგომარეობა, სადაც საკუთარი თავის გასაუმჯობესებლად, საკუთარი თავის სიძულვილი აღარ გჭირდება. თუმცა ერთი რამ არის ამ ყველაფრის გონებით გაგება და სრულიად სხვა ამისი ემოციურად დაჯერება. შეიძლება შესანიშნავად ვიცოდეთ, რომ სრულყოფილები ვერ ვიქნებით, მაგრამ მცირე შეცდომაზე მაინც საათობით ვაკრიტიკებდეთ საკუთარ თავს. შეიძლება გვესმოდეს, რომ დასვენება აუცილებელია, მაგრამ დასვენებისას მაინც დანაშაულის განცდა გქონდეს. შეიძლება ვიცოდეთ, რომ ყველას ვერ ვასიამოვნებთ და მაინც ძლიერ განვიცდიდეთ სხვის უკმაყოფილებას. ეს იმიტომ ხდება, რომ ბევრი ასეთი რწმენა მხოლოდ ცნობიერ აზროვნებაში არ ცხოვრობს. ისინი წლების განმავლობაში გამეორებული შეტყობინებებით, გამოცდილებებითა და ურთიერთობებით ჩამოყალიბებულ ავტომატურ შინაგან რეაქციებად იქცევა. ამიტომ ცვლილებას მხოლოდ ახალი იდეების გაგება ხშირად არ ყოფნის. საჭიროა ძველი შინაგანი შეტყობინებების ამოცნობა და მათთან თანმიმდევრული მუშაობა. აიღეთ რვეული და რამოდენიმე დღის ან კვირის განმავლობაში ჩაიწერეთ ფრაზები, რომლითაც საკუთარ თავს ავტომატურად მიმართავთ. მაგალითად, მე უფრო მეტი მომეთხოვებოდა, შეცდომა არ უნდა დამეშვა. დასვენებას ჯერ არ ვიმსახურებ და ასე შემდეგ. მიზანი მათი დაუყოვნებლივი შეცვლა კი არა, პირველ რიგში მათი დანახვაა. შემდეგ თითოეულ ავტომატურ რწმენას დაუპირისპირეთ არა ხელოვნურად პოზიტიური, არამედ უფრო ზუსტი და რეალისტური წინადადება. მაგალითად, შეცდომა არ უნდა დამეშვა, შეიძლება შეიცვალოს ფრაზით. შეცდომა ჩემი არაკომპეტენტურობის მტკიცებულება არ არის. გამოცდილებაში უნდა გაიარო, რომ შემდეგ უკეთ მოიქცე. ყველას უნდა დავეხმარო, შეიძლება შეიცვალოს ასე. სხვისი დახმარება მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩემი საზღვრები და ლიმიტები უნდა გამაჩნდეს. მეტი უნდა გამეკეთებინა, შეიძლება გახსოვდეს პატარა ნაბიჯების ძალა. ახალი შინაგანი ენის ჩამოყალიბებას გამეორება სჭირდება.
შეგიძლიათ ეს ფრაზები წაიკითხოთ, ჩაიწეროთ საკუთარი ხმით და რეგულარულად მოусმინოთ ძილის წინ. თავარი აქ რაიმე ჯადოსნური ტექნიკა კი არა, თანმიმდევრულობაა. შინაგანი კრიტიკოსი ხშირად წლების განმავლობაში იქმნებოდა. ამიტომ მისი ავტომატური ენის შესაცვლელად დრო და პრაქტიკაა საჭირო. ქალწულის არქეტიპის მიზანი საკუთარი თავის განადგურება არ არის. მისი ჯანსაღი გამოხატულება არის გარჩევის და ანალიზის უნარი. იმის დანახვა რისი გაუმჯობესებაა შესაძლებელი და როგორ შეიძლება ჩვენი შესაძლებლობები რეალურად სამყაროს მოვახმაროთ. პრობლემა იწყება მაშინ, როდესაც გაუმჯობესების სურვილი საკუთარი არსებობის წინააღმდეგ ბრძოლად გადაიქცევა. როდესაც თევზების მიმღებლობა ქალწულის გარჩევის უნარს აბალანსებს, ცვლილების სრულიად ახალი ფორმა ხდება შესაძლებელი. ჩვენ კვლავ შეგვიძლია საკუთარ თავზე მუშაობა, მაგრამ აღარ გვჭირდება საკუთარი თავის დასჯა. შეგვიძლია პასუხისმგებლობა ავიღოთ ისე, რომ საკუთარი საზღვრები შევინარჩუნოთ. შეგვიძლია სხვებს ვემსახუროთ ისე, რომ საკუთარი თავი არ დავკარგოთ. და შეიძლება სწორედ ეს არის ამ არქეტიპული პროცესის მთავარი გაკვეთილი. ზრდა არ მოითხოვს საკუთარი თავის უარყოფას. ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ჩვენი შეზღუდვები, გამოვასწოროთ ის, რისი გამოსწორებაც შესაძლებელია და ამავე დროს ვაღიაროთ, რომ არასრულყოფილება ადამიანური გამოცდილების განუყოფელი ნაწილია. როდესაც ამას ვიღებთ, შინაგანი კრიტიკა თანდათან კარგავს ძალაუფლებას, სრულყოფილების მოთხოვნილებას ცვლის განვითარებაზე ორიენტირებული ყურადღება, ხოლო მსახურება აღარ ნიშნავს საკუთარი თავის გაძირვას. მაშინ ქალწულის არქეტიპიც თავს უფრო ღრმა დანიშნულებას უბრუნდება. არა იმის დამტკიცებას, რომ საკმარისად კარგები ვართ, არამედ იმის აღმოჩენას, როგორ გამოვიყენოთ ის, რაც უკვე გვაქვს, უფრო ცნობიერად, ეფექტურად და სხვებისთვის სასარგებლოდ. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.